autismi saerta shorisho dges miezuna personaluri gamopena, romelits art galeriashi chatarda. Meyukse sajaro skolis meotxe klasis mostavle Georgi Sichinava gansakutrebuli nichis mkone bavshia. Mas khatvis gansakutrebuli unari aks. Stored mis personalur gamopenas umaspinzla dges art galeriam. Gamopena samokhalako ganatlebis programa momavlis taobis mkhardajerit chatarda. Samokhalako ganatlebis programa momavlis taoba, romelsats akhortselebs PH internationally. USAID is finanțat în hard data cerită. Same greloși, urmează să amet partener scolașe, mă să hotele, să asociații, atineti. Moxa șansi rom, gigisus, gagok, etabina, personaluri, gamopena. Am drit minda, paușeps, romleps, ața, cum scalzi problema, mat șobleps. Cada uțat mesiji ubrala, drum, mati șule biarien, sa zogado bist eurebi, იყვნენ უფრო აქტიურად და მათ ამ დღისადმი არ ქონდათ არანაირი შიში. სკოლაში ყავს მოსწავლე აუტისტი, რომელიც არის განსაკუთრებული ნიჭის მქონე ბავშვი, მეოთხე კლასელი, ხატავს არაჩვეულებრივად და ასოციაცია ათინათთან მიმდინარეობს პროექტი მომავლის თაობა და მათი მხარდაჭერით დაფინანსებით გიგის დღეს ქალაქის არტ გალერეაში ჩაუტარდა გამოფენა და მინდა გითხრათ რომ ამ გამოფენით ჩვენ მეუბნებით საზოგადოებას უგზავნით მესიჯს, რომ ესენი არიან არა შეზღუდული, არამედ განსხვავებული შესაძლებლობების ადამიანები. ძალიან რთული გადასაწყვეტი იყო ეს ყველაფერი, მაგრამ ანუ ის რაღაც ბარიერები გადავლახეთ. მოხდა ის, რაც მოხდა და ყველამ ნახა. ძალიან მე მგონი, რომ ყველას ალბათ საინტერესოდ მიიჩნია ეს ნამუშევრები. მისი ხედვა კონკრეტულია, არ გავს არავის. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ინიციატივით ყოველი წლის 2 აპრილს აუტიზმის შესახებ ცნობადობის ამაღლების საერთაშორისო დღე აღინიშნება. ამ დღეს საქართველო მეორე წელია უერთდება. დღევანდელი დღის მიზანია გაიზარდოს აუტიზმის შესახებ ქართული საზოგადოების ინფორმირებულობა. აუტიზმი დაავადებულ ადამიანებს ხშირად შეუძლიათ კონკრეტულ სფეროში ძალზე დიდ წარმატებას მიაღწიონ. საზოგადოება კი ვალდებულია იყოს ინფორმირებული ამ დაავადების შესახებ და არ მოახდინოს აუტისტთა დისკრედიტაცია.